ამერიკაში რო ჩამოხვედი ზნეობრივად, მორალური თვალსაზრისით რამემ თუ გაგაოცა, რაც იყო შენთვის მიუღებელი, მაგალითად ვინმე საქციელი, ან პირიქით კარგი ზნე, რომელზეც გადაირიე, რომ აუ ჩვენც მაინც გვქონდეს ეს კულტურის ნაწილად. მაგ ყველაფრით არ გადავირიე, მაგრამ რამ გამაოცა იცი? აქ ამერიკელებულმა, თუ როგორ უნდა ვთქვა, ქართველებმა გამაოცა. ფულის კეთებით ცოტა დაკარგულმა ადამიანებმა გამაოცეს რა. ისევ ქართველებზე რო აკეთებენ. ხო, ისევ ქართველებზე რო აკეთებენ. 100 დოლარზე გამოკეთ. ძალიან მიყვარს იცი რომელი მომენტი? დათა თუთაშხიაში. ჩვენო ვინა ვართო რა ქართველებიო და ჩვენო საშავარს გამოკიდებული, გათითო კაცებული ყოფილი ერი ვართო რა. როდის თქვა? და როგორი მართალია, ანუ ცუდი და კარგი ყველგან არის, ხო? ეგრეა, მაგრამ რაღაცნაირად რაღაცები დავკარგეთ რა. სიყვარული დავკარგეთ. ხარ საქართველოზე თუ არა? რაღაც მომენტში კი. უფრო მეტად რაზე ვარ, იცი გულგატეხილი? ადამიანებმა რო სიყვარულის უნარი დავკარგეთ, ამაზე ვარ გულგატეხილი. ადამიანობა დავკარგეთ რა.